Okay, să am avut vândere cu un șefodra. Eheba, im să gângașo situația, romelit, aris mestiași, sănici, mestiș, muzeumis, exponatetan dacă o șirevit. Sănțo chiar cu un să zică doar că naclava tare, sincomire bunle. Am probleme și să cheb. Acolo, în tot hitul stream, s-a cartulus prezidentului, s-a cașulit zande voda vestiași, Gorciovi Amas, mi-e o spontană regală, s-a cartulit leva, vestiași, s-a cartulit un muzeu, mi-e scenul, mi-e dangreviș, s-a cartulit, da, e pe sam, scenul, mi-e dangreva, mi-e sma, s-a hurebma, a ghilobri maheli supleva, casus omamas, s-a cașul izhmedma, dait pe sasrapot, am șenul izgreva, iseru, ic arsebul datatul exponatului, spedit valze arcea pe crebulan, spedit liegiu maxusel, tot heli suplevas. Asta putrevit, adgilogriu heli suplevas, armod genara, s-a muzeum iz exponate pe pasi șesahep, dar misim nișnul obi șesahep, mat armod genara. Ogeh se nevat, i haris, od hasande, sa eclesio sitminde, haris oras se meti, unicalul recartul lui Hernatelui, Marco Ratahis Adishis, Metchresa Opunis Odutawi, i haris aramarto cartuli, Helonebis, Nimusebi, aramet Uchouri, Bizantiuri, Venețiuri, sva Europului Pernebis, Sidzuelevi, da, orasia ta se meti arheologiuri nimuși. Da, es niutebi, es eronul isaganzuri, dres, inulși, tolși, sițiveși, cuciași creier, mestiași, da, heli supleva verde bulos gada tvătimas. Act zalea principului poziția fonda intavitui sa cartolul sa patriarhos. Auțilevelii po sasra pot șenova nadevobis modzebna am unicalul exponate bis kada sarcenat, da da sabina vebla, troie bit maiz. Da cartolma eclesia, șesta oaza, heli suplevas, troie bit variantit, minda mitologist, azari, mesti israelci, Sadat, iho, iset, iro, bebiro, es exponate bitațul iho. Teli amhnis, amșenahuiz, gamalubași, eclesia, tanahma, iho, rocir, alu, trașet, mă din iho, am tazarși, pe upe, ilario, diamaze, tanahma, iho. Heli supleva, civi, uari, anunț, hada, partul eclesias, paraske, sunda, hopil, iho, șefedra, culturis, ministr, sada, sa patriarhul sa urmat din Lepșoris, culturis ministrma, activurat uari ganațca, da, armii vizda am danișnul ce pădraze. Vez mat gaga, ce zganțca deva titko zrava cenova sa remondeven, da, și unde gimșenova și gada italien, am exponatăs. Ugeh se nevat, am da remondeva și deva ramodin mi kvira mainț, da, hoveli saati, hoveli tsuti, hoveli dghe, catastrofulat mokmedebs am unikalur eksponatebs. Da, am sitzmindeze, es marto eksponatebi ar aris, chven dzveli martmaindebeli kvepana vart, amidom is marto eksponati chventvis ar aris. Is ari chveni eris, chveni eronuli sitzmindeb. Amidom eronuli forumi fikrobs რომ თუ ახლოს დღეებში არ გადაწყდება დადებითად ისე რომ დაცულად იყოს ჩვენი ეროვნული საუნჯე, სვანეთის საგანძური, ეროვნული ფორუმი ფიქრობს საზოგადოების მობილიზებას, დარაზმვას და პროტესტის სხვადასხვა სახით ვაპირებ ჩვენ რომ ამაზე რეაგირება მოახდინოთ. ჩვენ გვესმის რომ დღეს საზოგადოების ყურადღება უმთავრეს წილად მიპყრობილი არის სოციალურ პრობლემებზე.
ქვეყანა შიმშილობს დღეს, მაგრამ ყველას ვარწმუნებ. Არსებობს კრიზისები, არსებობს კეთილდღეობა, მაგრამ მარადიული არის ეროვნული ფასეულობა. Ჩვენ ეროვნულ ფასეულობას, უნიკალურ ქართულ ფასეულობას ემუქრება ელემენტარულად განადგურება. მოგეხსენებათ ხინვაში ხატებიც და ვით უმეტეს ხელნაწერები ძალიან სერიოზულ ცუდ ზემოქმედებას განიცდის სიცივისგან და ამინდისაგან. Ამიტომ მოუწოდებთ ხელისუფლებას სასწრაფოდ მიიღოს გადამჭრელი ზომები, რომ უსაფრთხოდ დაბინავდეს ჩვენი ეროვნული საგანძური, სვანეთის საგანძური და საზოგადოებას მოუწოდებთ, რომ ხიზლად ვიყოთ და ყოველდღიურად გავარკვიოთ ჩვენი ეროვნული საუნჯის ბედირება. Ჩვენ გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ ხელისუფლება ამას არ წყვეტს, იმიტომ რომ რაღაც ძალიან სერიოზულ დარღვევებს აქვს ადგილი და ჩვენ ვარაუდობთ, რომ შეიძლება რაღაც ექსპონატები დარღვეული ნაწილი დაკარგულიც ან გასხვესებული იყოს. Თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ როგორ ხალხთან აქვს ჩვენ ურთიერთობა, ამ ხელისუფლების წარმომადგენლებს გულისხმობ. Შემდეგ კონკორდატის მიხედვით ქართულ ეკლესიას აქვს უფლება, მფლობელი სიწმინდეებისა არის ქართული ეკლესია, სამოციქულო ეკლესია. აქაც ირღვევა კონკორდატი, ხელშეკრულება სახელმწიფოსა და სამოციქულო ეკლესიას შორის და ეკლესიას ფაქტიურად წართმეული აქვს, ჩამორთმეული აქვს უფლება ამ ექსპონატებს და ამ განძზე. Ამიტომ ჩვენ საქმე გვაქვს დანაშაულთანაც, ბოროტ დანაშაულთანაც. სხვადასხვა ვერსიები არსებობს, შეიძლება ყველა ეს ვერსია ერთად იყოს, რომ ეს არის ბოროტი უნგრილობა და ეს არის კრიმინალი. ამიტომ ისევ ვიმეორებ, ძალიან ყურადღებით უნდა მოექცე ჩვენ ამას და ამ დღეებში უნდა გადაწყდეს ეს საკითხი. Თუ ეს საკითხი ამ დღეებში არ მოგვარდა, კომპრომისი არ იქნა გამონახული და ეროვნული საგანძური, სვანეთის განძი არ იქნა დროებით მაინც შენახული სადმე და ეს რა თქმა უნდა სვანეთის ტერიტორიაზე უნდა იყოს, იმიტომ რომ ახლა იმისი ტრანსპორტირების საშუალება უკვე ფაქტიურად აღარ არსებობს, მაშინ ეროვნული ფორუმი ძალიან სერიოზული აქციების გამართვას გეძლო. Aia este mintea de moment să ne vedem pe ce să facem și pe ce să facem tot. Bada nu? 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 Da tu გავითვალისწინებ, ისეთ ადამიანებს აძლევენ ესეთ მოქალაქეობას, საერთოდ გარტმაში რო არ არის საქართველოსთან. Თუ ამას გავითვალისწინებ, თუ ვინმე ამ ქვეყნის მოქალაქეობა ეკუთვნის, ბიძინა ივანიშვილი. Ამიტომ პატრიარქის პოზიციას არ ჩვენ ვერ დავხვდით. Აბა რას ნიშნავს, ჩვენ მოქალაქე პატრიარქი რაღაცა განცხადებას რო აკეთებს, ესე იგი ეს მისი პოზიციაა. Dia, Vadlu. Vadlu. Აუცილებლად ჩვენ წინასარი შეთანხმება გვექნება ჩვენი ეკლესიის მესვეურებთან და იმის მიხედვით დავგეგმოთ რას დავაკეთებთ. ორ შემთხვევაში ამას რა ასე ჩვენ ვერ დავდებით, ეს არ ფაქტია. არის ნახოთ სად და როგორ დარანაირად შევხედოთ სიტუაციას. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ხელისუფლება გააცნობიერებს რასთან აქვს საქმე. Მე დიდი ეჭვი მაქვს საერთოდ კულტურის საკითხი და პრობლემა ძალიან სერიოზულად გაჩვენებს ჩვენ ხელისუფლების წარმომადგენლებს.
როგორ ჩანს მათ გაგებაში და გაგნებაში არ არის ისინი რას ნიშნავს ეს განძი ჩვენთვის და არა მარტო ჩვენთვის არავეთ ეს არის მსოფლიო მემკვიდრეობა მე გეტყვით იქ მე თვითონ შარშარ ნახე ისე იმ მუზეუმს დასანგრევი არაფერი არ ჭირდა თუ არა სააკაშვილის ავადმყოფური აზროვნება რატო არ მოეწონა ეს მუზეუმი ვერ გავიგე იქ არის მსოფლიოსთვის უნიკალური ძეგლები არის იქ იყო დაცული ბიზანტიური ვენეციური ქართული ძალიან სერიოზული ექსპონატები და ადიშის ოთხთავის მნიშვნელობა თუ ვინმე არ იცის ეს მისი პრობლემა არის გინდა ხელისუფლებაში გინდა საზოგადოება მუზეუმს აკეთებენ თუ სხვა რაღაცას დაანგრიეს და რა უნდა სააკაშვილს მე ვერ გამომიცნობ მაგრამ დაიწყეს დანგრევა ისე რომ ექსპონატების საკითხი გარკვეული არ ხოდა პირველი რაც გააკეთეს ეს იყო სახურავი მოანგრიეს გარკვეული კვირეების განმავლობაში ეს ექსპონატები უბრალოდ წვიმის ქვეშ იყვნენ და მათ უკვე ძალიან სერიოზული ზარალი აქვს მიყენებული მაგრამ ახლა უკვე თუ გავიყალიბებთ პლანეტის კაცრ კლიმატურ პირობებს ფაქტიურად განადგურების პირას არის განცირული არის ეს განძი და განსაკუთრებით ძალიან მძიმე დღეში იქნება უკვე დღეს ის 200 ქართული ხელნაწერი რომელიც ჩვენთვის ასეთი ძვირფასი Thank you.